გაცნობით ხასიათი შეხვედრა გაიმართა დღეს ქართველ და უკრაინელ ტუროპერატორებს შორის. Ორი ქვეყნის ტურისტული სააგენტოს წარმომადგენლებმა ერთმანეთს საკონტაქტო ინფორმაცია გაუცვალეს. Უკრაინის სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოსული 20-მდე ტუროპერატორი საქართველოში 1 აპრილს ჩამოვიდა ვიზიტის ფარგლებში, მათ დაათვალიერეს ქალაქი და სასტუმროები. მომდევნო ორი დღის განმავლობაში ისინი რეგიონის სხვადასხვა ღირსშესანიშნაობებსა და ქართულ სამზარეულოს გაიცნობიან. უკრაინელი სტუმრების ვიზიტი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ორგანიზებით განხორციელდა. Დეპარტამენტში ვიზიტის მიზანს რეგიონის პოპულარიზაციით და ადგილობრივი ტურისტული სააგენტოების ხელშეწყობით ხსნიან. ტურიზმის დეპარტამენტში აცხადებენ, რომ უკრაინა ერთ-ერთ დიდ ტურისტულ ბაზარს წარმოადგენს, საიდანაც ვიზიტორთა რაოდენობა ყოველწლიურად მატულობს. შემოდგომამდე აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი სხვადასხვა ქვეყნიდან 20-მდე ტუროპერატორის ვიზიტს გეგმავს. Რეგიონი მასპინძლობს 20 უკრაინელ ტუროპერატორს, რომელთანაც შეხვედრა გაიმართა ადგილობრივი სააგენტოების მონაწილეობით. მოგეხსენებათ, უკრაინის ტურისტული ბაზარი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამიზნე ტურისტული ბაზარი ჩვენი დეპარტამენტისათვის. ჩვენს ტუროპერატორებს, რა თქმა უნდა, საშუალებას მისცემს დაამყარონ უფრო მეტი კონტაქტები უკრაინელ კოლეგებთან და შესაბამისად შექმნან სხვადასხვა შეთავაზებები და შემოიყვანონ უფრო მეტი ტურისტი რეგიონში. ეს შეხვედრა დაგვეხმარება მეტი კონტაქტის მოზიდვა, მეტი შესაძლებლობას მოგცემს, რომ მეტი ტურისტი მოვიზიდოთ საქართველოში. ვესაუბრეთ უკრაინულ ოპერატორებს და როგორც გამოჩნდა, რომ ძალიან დიდი ინტერესია საქართველოს მიმართ, ანუ კერძოდ აჭარის მიმართ და ველოდებით ძალიან დიდ ტურისტებს. Грузия. ბათუმი ძალიან ლამაზია. თქვენი რეგიონით უკრაინელი ტურისტების დაინტერესება ყოველწლიურად იზრდება. ჩვენ შთაბეჭდილებებს აუცილებლად ავსახავთ სამომავლო ტურისტული პაკეტების შემუშავებისას, რაც ვფიქრობთ, ბათუმში უკრაინელი ვიზიტორების რიცხვს ბევრად გაზრდის.